Ragbis kavshirshi klanebis dapirispireba bidzina Ivani Shultan daakhloebuli biznesmenis gamarjvebit dasrulda mogebuli mkhare organizatsias akhloblebit akomplektebs. Tsagebuli ki davis gagzeleba sasamartloshi apireps Ragbis kavshirs 6 milioni aks davalianeba. Aravin itsis agebs tu ara am sakitkhze vinme pasukhs. Ragbis kavshirshi khmauriani archonebis shemdeg tanamdebobebis gadanatsileba daiqo scenari romelits tsinastar itsodnen Irakli Abuserdzis momkhrebma gamartlda tanamdebobebi otsnebis deputatebma munitsipalitetebis merebma da maghalchinosnebis natesavebma gadainatsiles შემიძლია რაგბის ვებსახურო გადაწერთ ცხოვრება მეწონათეს ეს შემი დანაგუდელების შემი ახალი მეორების სურვილიც არის რომ მე იქ ვიყო კივი ჭიჭინაძე რომელიც აბუსერიძის მხარდამჭერები ამბობდნენ ახლა გამგეობის თავმჯდომარის თანამდებობას იკავებს გამგეობის წევრია ირაკლი კობახიძის მამა გიორგი კობახიძეც ბაჩო ხურციძე კი ვიცე-პრეზიდენტი გახდა რაგბის კავშირის პრეზიდენტი მიიჩნევს რომ საკუთარი მამიდაშვილის გამგეობაში ყოფნაც რაგბის სამყაროს უფრო მეტს იკეთეს მოუტანს ავირჩიეთ გამგეობის თავმჯდომარედ ბატონი გივი. ამაზე საუკეთესო არჩევანი ალბათ არ იქნებოდა ერთხმად გამგეობამ დაუჭირა მხარი. სამი წევრი არის, რომელიც ქართულ ოსნებასთან არის ასოცირებული დანარჩენების პარტიული წარმომავლობა, მე საერთოდ არ ვიცი და სამივე კარგი მორაგბეა და თავგადადებული რაგბის მოყვარული. ამაშიც უცრაც ხედი. შიდა დაპირისპირებაზე და განხეთქილების მიზეზებზე არც ერთი მხარე არ საუბრობს. აბუსერიძე და მისი მხარდამჭერები არჩეულ პრეზიდენტს არ აღიარებენ და სასამართლოში აგრძელებენ დავას. შეიძლება დავასახელებდეთ გვარებს, რომლებიც აცხადებდნენ, რომ არანაირი კავშირი არ ქონდათ ქართულ რაგბთან და დღესდღეობით ფაქტის სახეზეა გამგეობის წევრები გახდნენ. მივყვებით სამართლებრივად, როგორც იცით, ერთს გეტყვით, რომ ადმინისტრაციული სარჩელი შევიტანეთ სასამართლოში და ადმინისტრაციული სარჩელით და კუთხით, რომ განეხილათ რეგისტრაციას ვერ გაუტარებდნენ, ეგ ერთი და ამიტომ გადაამისამართეს და გადაიტანეს სამოქალაქო დავაში. ასევე მსოფლიო ფედერაციას ამ დღეებში გაეგზავნება ოფიციალური წერილი ნახოთ რა რეაგირება მოყვება და ამიტომ მოვითხოვთ მათთან შეხვედრას. ფაქტია კიდევ ერთი რამ, რაგბის კავშირს 6 მილიონ ლარზე მეტი აქვს დავალიანება, მაგრამ პასუხისმგებლობა ამ დრომდე არავის ეკისრება და ახალი ხელმძღვანელობაც თავს არიდებს კონკრეტული ადამიანების დადანაშაულებას. მხოლოდ მენეჯმენტის არასწორ მუშაობაზე საუბრობს. აბუსერიძის მომხრეებმა კი უსამართლობაზე მას შემდეგ დაიწყეს საუბარი, რაც ირაკლი აბუსერიძე პრეზიდენტი ვერ გახდა. თავისუფალი სახსრების და საბუნებრივი კაპიტალის მართვაში იყო ძალიან ესეთი სერიოზული ხარვეზები წმინდას მართვით. ეს თანხა არ ვამბობთ რაღაც აორთქლდა, საწავიდა ვიღაცამ რაღაცა ზედმეტი რაღაცა შეჭამა, მაგრამ ეს არის უბრალოდ მართვის ეფექტურობის ხარვეზებიდან გამომდინარე. საბოლოოდ ქართული ოცნების შიგნით დაყოფილ მხარეებს შორის ყველაზე ძლიერი ბიძინა ივანიშვილის პერსონალური ბიზნესმენი სოსო ტყემალაძე აღმოჩნდა. თუ რატომ უკვე გასაგებია, თუმცა ამაზე ასევე ქართული ოცნების ყოფილ დეპუტატს ირაკლი აბუსერიძეს პასუხი არ აქვს. ქართულ ოცნებაში განხეთქილების მიზეზებზე არც ერთი მხარე არ საუბრობს.